გამარჯობა. Ამ ვიდეოში განვიხილავ 4 ფსიქოლოგიურ სტრატეგიას, რომლებიც წარმატების მიღწევის ალბათობას რამდენჯერმე ზრდიან. წარმატება ზედმეტად ზოგადი სიტყვაა და ის ძალიან ბევრ რამეს შეიძლება ნიშნავდეს. მაგრამ თუ ამ სიტყვაში ვიგულისხმებთ სასურველის მიღწევას, მაშინ ყველაფერი ბევრად მარტივი ხდება. ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ გათვალოთ მოვლენების განვითარება ისე, რომ შედეგი ყოველთვის თქვენს მიერ იყოს ნაკარნახევი. როგორც სათაურში შეამჩნევდით, ეს არის ამ საკითხის მეორე ნაწილი. შესაბამისად, თუ პირველი ნაწილი არ გაქვთ ნანახი, გირჩევთ ჯერ ის ნახოთ და შემდეგ დაუბრუნდეთ ამ ვიდეოს, რადგან პირველ ნაწილში საუბარია კონკრეტულ ისტორიულ მაგალითზე, როცა ფსიქოლოგიური სტრატეგიებისა და სწორი გათვლების წყალობით წამგებიანი პოზიციიდან ერთმა მხარემ მეორის დამარცხება თითქმის ნულოვანი დანაკარგებით შეძლო. დღევანდელი ვიდეოც მნიშვნელოვნად ემყარება ამ ისტორიას, ამიტომ ყველაფრის უკეთ გასაგებად ძალიან დაგეხმარებათ წინა ვიდეოს ყურება. ჩვენ კი დავიწყოთ პირველი მეთოდით. დიდებული სტრატეგიებისა და ჩახლართული გეგმების მოფიქრება არც ისე მარტივია, რადგან თითქმის შეუძლებელია წინასწარ ვიცოდეთ, როგორ განვითარდება მოვლენები. მაგრამ დააკვირდით, როგორ ახერხებს მოჭადრაკე გამარჯვების მოპოვებას. ჭადრაკში მოვლენების განვითარების უსასრულო შესაძლებლობები არსებობს და ილუზია იქნებოდა გვეთქვა, რომ ყველაზე ჭკვიანმა მოჭადრაკემაც კი თამაშის დაწყებისას წინასწარ იცის საკუთარი და მოწინააღმდეგის ყველა სვლა. მიუხედავად ამისა, მოჭადრაკეს აქვს საბოლოო მიზანი შამათი. შეგიძლიათ ამას შეხედოთ ისე, როგორც სინათლეს გვირაბის ბოლოს. ჩვენ არ ვიცით კონკრეტულად რა ნაბიჯების გადადგმა მოგვიწევს გვირაბის ბოლოში გასასვლელად, მაგრამ ვიცით, რომ ჩვენი სამიზნე სინათლეა. ვერაფერს ვერ დაგეგმავ, თუ კი ისიც კი არ იცი რა გინდა. ამიტომ უპირველესად დაუსვით საკუთარ თავს კითხვა, რა არის ჩემი მიზანი? ეს ერთი შეხედვით ძალიან მარტივი კითხვა სინამდვილეში საქმის ნახევარზე მეტია, რადგან ეს გაძლევთ მიმართულებას. დაგეგმვის ეტაპი კი მხოლოდ ამის შემდეგ მოდის. ახლა წარმოიდგინეთ, რომ იმყოფებით ლაბირინთში. თქვენ იცით თქვენი ადგილმდებარეობა და იცით სად არის ლაბირინთიდან გამოსასვლელი, მაგრამ არ იცით როგორ მიაღწიოთ მას. როგორ მოიქცევით თუ კი ამ ლაბირინთის რუქას მოგცემთ. შეიძლება ბრმად გააყოლოთ თვალი საკუთარ გზებს, მრავალჯერ შეხვიდეთ ჩიხში და უკან გამოხვიდეთ. ეს ყველაფერი კი განაგრძოთ იქამდე, ვიდრე ერთ-ერთი გზა შემთხვევით არ გაამართლებს. მაგრამ ჭკვიანმა ადამიანმა იცის, რომ ასეთი ლაბირინთებიდან გამოსვლის სწორი მეთოდი არ არის საწყის წერტილად საკუთარი თავის არჩევა და იქიდან წინსვლა. სინამდვილეში, თქვენ საწყის წერტილად უნდა აირჩიოთ ლაბირინთის გამოსასვლელი და იქიდან უნდა მიაგნოთ საკუთარ თავს. გაინტერესებთ ეს რას ცვლის? არც არაფერს. თუ ვინმესგან ასეთი რჩევა მოგისმენიათ, ჩათვალეთ, რომ ან სულელია, ან გატყუებთ. ლაბირინთის ბოლოდან დაწყების დროსაც უამრავ ჩიხს შეხვდებით. თანაც წარმოიდგინეთ, რომ ლაბირინთის ორივე ბოლოდან თითო ადამიანს უშვებთ. ის, რაც ერთისთვის დასაწყისია, მეორისთვის ბოლო გამოდის და პირიქით. ამიტომ თუ ორივემ თავი ჭკვიანად ჩათვალა და ლაბირინთის ბოლოდან დაიწყო საკუთარი გზის ძებნა, გარანტირებულია, რომ ერთ-ერთი აუცილებლად შეცდება. ასეთ ლაბირინთებს თვალი საიდანაც გინდათ იქიდან გააყოლეთ, მაგრამ ამ მაგალითში მაინც არის სიმართლის მარცვალი. ჩვენ აქ არ ვსაუბრობთ სივრცით ლაბირინთებზე. სივრცით ლაბირინთებში გზა წინიდანაც და უკნიდანაც თანაბრად რთულია. მით უმეტეს, რომ წინა და უკანა მხოლოდ ჩვენი წარმოსახვის შედეგია და არა სინამდვილე. საკმარისია ლაბირინთი ამოვატრიალოთ, რომ ის, რასაც წინას ვეძახდით, უკანა გახდება, უკანა კი წინა. ჩვენ ვსაუბრობთ ფსიქოლოგიურ ლაბირინთზე, ანუ იმაზე, რაც ჩვენს გონებაში ხდება დაგეგმვისას და გადაწყვეტილებების მიღებისას. ფსიქოლოგიურ ლაბირინთებში კი სწორედ უკნიდან დაწყებაა საუკეთესო გზა. გადაწყვეტილებების მიღებისას არასწორი არჩევანი უამრავია, მაგრამ სწორი არჩევანი შეიძლება იყოს მხოლოდ ერთი ან რამდენიმე. დააკვირდით ეკრანზე არსებულ ნახაზს. შედეგამდე მისასვლელი გზა მხოლოდ ერთია, მაგრამ როცა გარეთ დგახარ, ხედავ, რომ შენს წინ რამდენიმე გზა იტოტება და არ იცი, რომელი მათგანი მიგიყვანს მიზნამდე. თუ კი ყოველ მათგანში სათითაოდ შეხვალ, დაკარგავ უამრავ დროსა და ენერგიას. სწორედ ასეთ ფსიქოლოგიურ ლაბირინთშია სწორი სამიზნიდან უკან სვლა შენს საწყის წერტილამდე. დაუშვათ გინდათ იყიდოთ რომელიმე კონკრეტული ტელეფონი. უცნაური არ იქნებოდა, რომ ქუჩაში ალალბედზე გასულიყავით და სადაც კი კარს ნახავდით, ყველგან შესულიყავით ამ ტელეფონის საძებრად.
ასე ხან საჭმლის მაღაზიაში შევხვალთ, ხან ვიღაცის სახლში, ხანაც საზოგადოებრივ ტუალეტში. თქვენი მიზანი კი ანუ ტელეფონის ყიდვა გადაიდებოდა იქამდე, ვიდრე შემთხვევით ტელეფონების მაღაზიას არ მიადგებოდით. ზუსტად ასევეა ლაბირინთში წინსვლაც კონკრეტული გეგმის გარეშე. ასე ერთ ჩიხს მეორე მოსდევს, მეორეს მესამე და ასე შემდეგ, ვიდრე ერთხელაც არ გაგიმართლებთ. მაგრამ როცა იცით, რა არის თქვენი დანიშნულების წერტილი, თქვენი სამიზნე ეს წერტილი ხდება და იწყებთ ძიებას, როგორ მიხვიდე ამ წერტილამდე. ამიტომ დაგეგმვის პრინციპი ასეთია: არა უკნიდან წინ, არამედ წინიდან უკან. სწორედ ასე მოიქცა ბარბაროსა პრევეზას ბრძოლაში. მან დაგეგმა არა ბრძოლის დასაწყისი, არამედ დასასრული. მას ჰქონდა საბოლოო მიზანი, ანუ გამარჯვება. გავიხსენოთ, რა იყო ბარბაროსას პირველი ნაბიჯი. მან ვიწრო ყურისკენ თავისი ფლოტით უკან დახევა დაიწყო. როცა სრული სურათი გვაქვს, ხედავთ, რომ ეს უფრო დიდი სტრატეგიის ნაწილი იყო, მაგრამ მინდა რომ თავი ბარბაროსას ადგილას დააყენოთ. სიტუაცია ასეთია: ჯერ ბრძოლა არც კი დაწყებულა, თქვენს წინააღმდეგ მოსულია სამჯერ ძლიერი ფლოტი. გამოკეტილი ხართ ყურეში, რომელსაც ერთადერთი გასასვლელი აქვს და იქაც მტერი გელოდება. ბრძოლის გაწელვა მტრის ინტერესებშია, ბრძოლის გამოცხადება კი თვითმკვლელობის ტოლფასია. ასეთ დროს, თუ არ იცი საბოლოოდ რის მიღწევას ცდილობ, ვერც ის გეცოდინება, რას და რატომ აკეთებ. როცა ბარბაროსა უკან იხევდა, ეს არ ყოფილა სასოწარკვეთილი ნაბიჯი. მას არ უთქვამს: რა ვიცი აბა, მოდი უკან დავიხიოთ და რაც იქნება, იქნება. ურემი რო გადაბრუნდება, გზა მერე გამოჩნდება. ადამიანების უმრავლესობა ჯერ ნაბიჯს გამს და შემდეგ აკვირდება რა მოხდება. შედიან ჩიხში, მხოლოდ იმისთვის რომ გაიგონ, უი, აქ ჩიხი ყოფილა, მოდი სხვაგან წავიდეთ. ბარბაროსამ უკან დახევის გადაწყვეტილება არ მიიღო იმიტომ, რომ ამაზე უკეთესი ვერაფერი ვერ მოიფიქრა. ბარბაროსამ უკან დაიხია, რადგან მისი საბოლოო მიზნიდან, ანუ გამარჯვებიდან, აზრობრივი უკუსვლით სწორედ ეს ნაბიჯი იყო გამარჯვების მომტანი. მოდით ერთად გავიაროთ ყველა ის საფეხური, რამაც ბარბაროსა უკან დახევის გადაწყვეტილებამდე მიიყვანა. აზროვნება იწყება ბოლოდან. ბარბაროსა ფიქრობს: მე გავიმარჯვე. რას ნიშნავს ჩემი გამარჯვება? მტერი გაიქცა, მტერმა უკან დაიხია, მტერი განადგურებულია, მტრის გემები ტყვედ ჩავიგდე. ვარიანტები ბევრია. როგორ მივედი ასეთ შედეგამდე სამჯერ ნაკლები ძალით? გამოვიყენე ის ფაქტი, რომ ჩემი ფლოტი მთლიანად მე მეკუთვნის, მტრის ძალები კი 5 ნაწილად არის გაყოფილი. რა შემთხვევაში იმოქმედებს ჩემს სასარგებლოდ ეს ფაქტი? როცა მტრის ბანაკში პანიკაა და მათ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მიიღონ, შეთანხმების მიღწევა კი მათთვის რთული იქნება. როგორ შემიძლია პანიკის შექმნა? პანიკის შექმნა შემიძლია ორი მთავარი მოქმედებით: მოულოდნელი თავდასხმით და მტრის მთავარი ძალის განადგურებით. როგორ შემიძლია მტრის მთავარი ძალის განადგურება? უნდა ვიპოვო მისი მთავარი სისუსტე და გამოვიყენო ჩემს სასარგებლოდ. რა სისუსტე აქვს მტრის გალეონებს? მტრის გალეონების მთავარი სისუსტე ის არის, რომ მისი მოძრაობა ქარზეა დამოკიდებული. თუ ქარი არ არის, გემი გამოუსადეგარი ხდება. როგორ გამოვიყენო ეს ფაქტი? თავდასხმისთვის უნდა გავთვალო ზუსტად ის დრო, როცა ქარი ჩადგება. როგორ გავთვალო ქარის ჩადგომის დრო? უნდა დავაკვირდე ღრუბლებს, ფრინველების მოძრაობას, ქარის სუნს და გამოვიყენო ის ცოდნა, რაც წლების განმავლობაში ზღვამ მასწავლა. და ბოლოს, რა შემთხვევაში იქნება ჩემი თავდასხმა მოულოდნელი? ჩემი თავდასხმა მოულოდნელი იქნება მაშინ, როცა მტერი ფიქრობს, რომ უკან ვიხევ. ამიტომ ჩემი ფლოტით უკან უნდა დავიხიო. ახლა უკვე ყველაფერი სრულიად ლოგიკური გახდა. ყველაფერი ერთმანეთს ებმის და ამ გეგმაში უკან დახევა ერთი დიდი სტრატეგიის ნაწილი გახდა. ამ ნაბიჯამდე მივედი უკუ მიმართულებით მსჯელობიდან, სადაც ყველაფერი გამომდინარეობდა საბოლოო მიზნიდან. მე რომ ეს ყველაფერი არ გამეთვალა და უბრალოდ უკან დამეხია, ეს იქნებოდა ერთი სწორი ნაბიჯი, მაგრამ არ მეცოდინებოდა ამის მერე რა მექნა. ახლა წინასწარ მაქვს დათვლილი ბრძოლის განვითარება და ვიცი არა მხოლოდ ჩემი, არამედ ჩემი მოწინააღმდეგის შესახებაც. რა შეუძლია მიპასუხოს ანტრეადორიას ჩემს უკან დახევას? თუ მე უკან დავიხევ, ის ვერ მიხვდება, რომ ამდენი რამ წინასწარ გავთვალე.
ის ჩათვლის, რომ უკან ვიხევ, რადგან თავად არ დამიტოვა სხვა გზა. უკან ვიხევ, რადგან მისი შემეშინდა. ამიტომ მას შეექმნება ყალბი თავდაჯერებულობა, რაც ისევ ჩემი გეგმისთვის იქნება კარგი. ის ვერც კი წარმოიდგინს, რომ სინამდვილეში თავდასხმას ვაპირებ. დრას იზამს ის თუ კი მიხვდა ჩემს სტრატეგიას. ვერაფერს, რადგან მტრის ძალების ერთობა მხოლოდ ფორმალობაა. მათ შიდა კონფლიქტები აქვს და ყოველი მათგანი მხოლოდ საკუთარი თავის გამოჩენაზე ფიქრობს. ანდრეა დორიას არ აქვს ისეთი ავტორიტეტი, რომ მისი სიტყვით გაერთიანებულმა ძალებმა საწყის ბრძანებას გადაუხვიონ. ყველაფერი მაინც ისე მოხდება, როგორც თავიდან ჰქონდათ დაგეგმილი. ამ სტრატეგიას ფსიქოლოგიაში უკუღმა მუშაობის ევრისტიკა ეწოდება. სიტყვა ევრისტიკა, მარტივად რომ ავხსნათ, არის ის მოკლე გზა, რომელიც რთული პრობლემის გადაჭრაში გვეხმარება. უკუღმა მუშაობის ევრისტიკა არის ფსიქოლოგიური მეთოდი, როდესაც ადამიანი გონებაში წარმოიდგენს მიღწეულ შედეგს და მერე ამ შედეგიდან აგებს გზას აწმყომდე. ბარბაროსამ დაგეგმა არა ბრძოლის დაწყება, არამედ მისი დასასრული. მან იცოდა სად უნდოდა, რომ მტერი ყოფილიყო ქარის ჩადგომის დროს. პრევეზას ბრძოლა ფსიქოლოგიამ მოიგო. თავისუფლად შეიძლება ვიკითხოთ, თუ კი ბარბაროსამ შეძლო ქარის გაჩერების დროის გათვლა, რატომ ვერ შეძლეს იგივე ევროპელებმა? სულელები ხომ არც ისინი ყოფილან. მაგრამ გახსოვდეთ, ადამიანი წყვეტს რაციონალურად აზროვნებას, როცა ზედმეტად არის დარწმუნებული ან გამარჯვებაში, ან დამარცხებაში. ევროპელები სულაც არ იყვნენ სულელები, მაგრამ ისინი ეყრდნობოდნენ თავიანთ ტექნოლოგიურ უპირატესობას, დიდ გემებსა და ბევრ ზარბაზანს. მათ ვერც კი წარმოედგინათ, რომ ამ უზარმაზარ ძალას ამინდი დაამარცხებდა. შესაბამისად, მათი სტრატეგიული შეცდომა იყო არა ამინდის არ ცოდნა, არამედ იმის ვერ დაშვება, რომ მტერი ამინდს გამოიყენებდა და პირისპირ ბრძოლას გაბედავდა. სრულიად ლოგიკურია გაგიჩნდეთ ეჭვი. ბარბაროსამ მართლა ასე გათვალა ყველაფერი. შეიძლება დამისვათ კითხვა, შენ რა იცი, რა იფიქრა ბარბაროსამ 5 საუკუნით წინ? მართლებიც იქნებით. ზუსტად რა იფიქრა ბარბაროსამ ეს ღმერთმა იცის, მაგრამ არსებობს გარკვეული ხელწერა, რომელსაც უდიდესი სტრატეგოსები იყენებდნენ და იყენებენ. ეს ხელწერა არის ბრძოლების უნივერსალური ენა, რომელსაც იყენებს ყველა დიდი მთავარსარდალი, განურჩევლად იმისა, თუ რომელ ქვეყანას წარმოადგენს ის. გაიხსენეთ, როგორ გამოიყენა მოულოდნელობის ეფექტი ჰანიბალმა ტრაზიმენის ტბასთან რომაელების წინააღმდეგ. გაიხსენეთ, როგორი პანიკა შექმნა დავით აღმაშენებელმა მოულოდნელობის ეფექტით დიდგორის ბრძოლაში მოწინააღმდეგის ბანაკში. გაიხსენეთ აუსტერლიცის ბრძოლა, სადაც ნაპოლეონმა რუსეთისა და ავსტრიის ჯარებს ერთ-ერთი ფლანგი განზრახ სუსტად მოაჩვენა, შემდეგ კი ცენტრში დამალული რეზერვებით მტრის ჯარი შუაზე გაჭრა. ამ სტრატეგიებს არ აქვს ეროვნება და დრო და ისინი დღემდე არსებობენ. იარსებებენ იქამდე, ვიდრე არსებობს ადამიანი. გახსოვდეთ, მოწინააღმდეგე გეგმავს თქვენს დამარცხებას, მაგრამ თქვენ გეგმავთ თამაშის წესების შეცვლას. ამას მივყავართ ჩვენს მეორე სტრატეგიამდე. თამაშის თეორია. თამაშის თეორია არის მათემატიკური ფსიქოლოგიის ნაწილი, სადაც შენ უნდა დაგეგმო ისე, რომ შენი სვლა იყოს საუკეთესო პასუხი მოწინააღმდეგის ნებისმიერ სავარაუდო სვლაზე. გკითხეთ საკუთარ თავს, რა იქნება მისი ყველაზე ლოგიკური პასუხი, თუ მე ამას გავაკეთებ? თუ მისი სავარაუდო პასუხი შენს გეგმას ანადგურებს, ეს ნიშნავს, რომ შენი სვლა სუსტია. საუკეთესოა ის სვლა, როცა შენს მოწინააღმდეგეს რაც არ უნდა გააკეთოს, მაინც არ შეუძლია შენი შეჩერება. ჭადრაკში ასეთი სვლა ეგრეთ წოდებული ჩანგალი. როცა ერთი სვლით, ერთდროულად უტევ მოწინააღმდეგის 2 ან მეტ ფიგურას. ასეთ დროს მოწინააღმდეგეს არ შეუძლია ორივე მათგანის დაცვა. ის იძულებულია დაიცვას მხოლოდ ერთი, მეორე კი დაკარგოს. ბარბაროსას სვლა სწორედ ჩანგალი იყო. მან ბრძოლა დაიწყო მაშინ, როცა ქარის არარსებობის გამო მტრის უმთავრესი ძალა გამოუსადეგარი გახდა. ახლა მათ ორი არჩევანი ჰქონდათ. პირველი, ებრძოლათ დარჩენილი ძალებით და დასაუბად გაეწირათ 100 საუკეთესო გემი, მათზე არსებული მეზღვაურებით, ან მეორე, გაქცეულიყვნენ იმ გემებით, რომლებსაც ჯერ კიდევ შეეძლოთ ნივთებით მოძრაობა და 100 საუკეთესო გემი მტრისთვის დაეწოვებინათ ტყვედ ჩასაგდებად. გამოსავალი არც ერთია და არც მეორე. თუმცა სიკვდილსა და სირცხვილს შორის ევროპელებმა ისევ სიკვდილი აირჩიეს და ვერც სირცხვილს ასცდნენ.
ვისაც ეს სიტყვები გესმოთ, პარემ თემიდან ოდნავ გადაუხვევ და იმასაც ვიტყვი საიდან არის, რომ სხვისი იდეის მოპარვა არ გამომივიდეს. უინსტონ ჩერჩილმა 1938 წლის მიუნხენის შეთანხმების შემდეგ ნევილ ჩემბერლენს, ანუ ბრიტანეთის მაშინდელ პრემიერ-მინისტრს უთხრა: თქვენ გქონდათ არჩევანი ომსა და სირცხვილს შორის. თქვენ აირჩიეთ სირცხვილი და თქვენ მიიღებთ ომს. ჩერჩილის სიტყვები გამართლდა და ევროპელების დამთმობმა პოლიტიკამ ჰიტლერს ხელები გაუხსნა და დაეწყო მეორე მსოფლიო ომი. მესამე მეთოდი: მეორე რიგის აზროვნება. ეს მეთოდი გულისხმობს რამდენიმე სვლის და მათი შედეგების წინასწარ გათვლას. მაგრამ ვიდრე მეორე რიგის აზროვნებამდე მივიდოდეთ, იქამდე გეტყვით რა არის პირველი რიგის აზროვნება. პირველი რიგის აზროვნება ძალიან მარტივია და ეს ყველას შეუძლია. ასეთი აზროვნება პასუხს გვაძლევს აწმყოში არსებულ პრობლემებზე. მაგალითად ვიცი რომ მშია. დავინახე საჭმელი და ვიწყებ ჭამას. ეს ძალიან მარტივი მოქმედებაა, რომელსაც დაგეგმვა არ ჭირდება. ამას ცხოველიც კი ახერხებს. რაც შეეხება მეორე რიგის აზროვნებას, ეს მეტად მიზანმიმართულია და ითვალისწინებს ერთდროულად რამდენიმე ფაქტორს, მაგალითად დროს, ადგილს, გარემოებას ან კონკრეტული მოქმედების შესაძლო შედეგებს. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, მეორე რიგის აზროვნება გულისხმობს ნაბიჯის გადადგმამდე წინასწარ დაფიქრებას. რა შედეგს მომიტანს ეს მოქმედება? რა მდგომარეობა შემექმნება ამ სვლის გაკეთების შემდეგ? მეორე რიგის აზროვნების ასათვისებლად ყოველთვის დასვით კითხვა: მერე რა? და ამ კითხვის დასმა განაგრძეთ იქამდე, ვიდრე ერთ კონკრეტულ პასუხამდე არ მიხვალთ. ამ მეთოდით აღმოაჩენთ, რომ ძალიან ბევრ ისეთ უაზრო რამეს აკეთებთ, რასაც არც კი აქვს ლოგიკური ახსნა. მაგალითად, ვიდრე ტელეფონს აიღებდეთ და გაუცნობიერებლად დაიწყებდეთ სოციალური ქსელების თვალიერებას. დაუსვით საკუთარ თავს კითხვა ყოველი მოქმედების წინ. აპირებთ ტელეფონის აღებას და ჩართვას. მერე რა? მერე აპირებთ Facebook-ზე, Instagram-ზე, TikTok-ზე, YouTube-ზე და ასე შემდეგ შესვლას. მერე რა? მერე იქ შეგხვდებათ რაღაც ისეთი სურათები და ვიდეოები, რომელიც თავად არ მოგიძებნიათ და მხოლოდ ალგორითმმა ჩათვალა საჭიროდ თქვენთვის ეჩვენებინა. მერე რა? მერე თქვენ ამ უზარმაზარი არჩევანიდან ყურადღებას შეაჩერებთ რომელიმე ერთზე. მერე რა? მერე დაკარგავთ დროის განცდას და სოციალურ ქსელებში გაჩერდებით იმაზე დიდხანს, ვიდრე გეგმავდით. მერე რა? მერე იმაზე ნაკლები დრო გექნებათ სხვა საქმის გასაკეთებლად, ვიდრე გათვალისწინებული გქონდათ. შეგვიძლია კიდევ გავაგრძელოთ ამ კითხვების დასმა, მაგრამ ყოველი მომდევნო პასუხი მხოლოდ უარყოფითი იქნება. და სამწუხაროდ დროის დაკარგვა არ არის ერთადერთი, რაც სოციალური ქსელების უმიზნო გამოყენებას შეუძლია მოგვიტანოს. ეს ცალკე ვიდეოს თემაა, მაგრამ მოკლედ გეტყვით, რომ თქვენი ცხოვრება იმაზე მეტად არის განპირობებული იმით, რასაც სოციალურ ქსელებში ხედავთ, ვიდრე თქვენ გონიათ. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ სოციალურ ქსელებზე საერთოდ უნდა ვთქვა თუ არა? რა თქმა უნდა არა. აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ ძალიან ბევრ რამეს ვაკეთებთ დაუფიქრებლად და ჩვენივე დაუფიქრებლობა გვაზარალებს. ამ დროს ჩვენ ვართ პირველი რიგის აზროვნების დონეზე. მომინდა სოციალურ ქსელში შესვლა და შევდივარ იმაზე ფიქრის გარეშე, თუ რა შედეგი მოჰყვება ამას, როგორც მოკლევადიან, ისე გრძელვადიან პერსპექტივაში. გამოიყენეთ სოციალური ქსელები მიზნობრივად. დაუსვით საკუთარ თავს კითხვა: რის გაკეთებას ვაპირებ, როცა იქ შევალ? თუ ამაზე კონკრეტული პასუხი არ გაქვთ, გარანტირებულია, რომ ან უბრალოდ დროს დაკარგავთ, ან იმის იმედად უნდა იყოთ, რომ შემთხვევით სასარგებლო რამეს წააწყდებით. ხოლო თუ იცით, რომ გინდათ მოძებნოთ კონკრეტული ადამიანი ან მოიძიოთ კონკრეტული ინფორმაცია, ასეთ შემთხვევაში თქვენი სოციალური ქსელი ემსახურება კონკრეტულ მიზანს და მისი გამოყენება სრულიად მისაღებია. ოღონდ უნდა გაითვალისწინოს, რომ როგორც კი ამ მიზანს მიაღწევთ, მაშინვე დატოვოთ ეს სივრცე და არ მისცეთ საშუალება მას წაგართვათ ის, რაც თქვენთვის ძვირფასია, საკუთარი ცხოვრება. კითხვა მერე რას დასმით, თქვენ ნაბიჯის გადადგმამდე 3-4 სვლით წინ აღმოჩნდებით და იმოქმედებთ არა იმპულსურად, არამედ სტრატეგიულად. გაიხსენეთ საკუთარი ცხოვრებიდან ასეთი სიუჟეტი. ხართ მაღაზიაში, ხშირად და ხედავთ ზუსტად იმას, რაც ახლა გინდათ, მაგრამ არ გაქვთ საკმარისი ფული. თქვენ შეგიძლიათ მოიპაროთ, შეგიძლიათ ადგილზევე დაიწყოთ ამ რაღაცის ჭამა. ცდუნება დიდია, მაგრამ ამას არ აკეთებთ. რატომ? იმიტომ რომ თქვენს ცნობიერებას აქვს შეკავების მექანიზმი.
მან იცის, რომ თქვენი ცხოველური იმპულსის გამოვლინებას მძიმე შედეგები მოჰყვება. ამიტომ ამჯობინებს დარჩეს მშიერი, გადააავადოს შიმშილის დაკმაყოფილების დრო და ადგილი. შიმშილის შემთხვევაში ყველაფერი ძალიან მარტივია. კულტურამ, მორალმა, სოციალურმა წნეხმა ადამიანებს ჩამოგვიყალიბა გარკვეული ქცევათა სისტემები. წარმოდგენები იმაზე, თუ რა არის ნორმალური და რა არა. მაგრამ ყველაფერს ვერც კულტურა გვიკარნახებს, ვერც მორალი, ვერც კანონები. არსებობს შემთხვევები, როცა გრძნობ, რომ მარტო ხარ. უნდა გააკეთო არჩევანი, მაგრამ არ იცი რომელი. კითხვა მერე რა, არ გაძლევთ გარანტიას, რომ ყველაზე სწორ გამოსავალს იპოვეთ, მაგრამ ის გაძლევთ გარანტიას, რომ თქვენი გადაწყვეტილება უკეთესი იქნება, ვიდრე სურვილებს ბრმა დაყოლა. მეორე რიგის აზროვნება ასევე მოიცავს ერთ ძალიან საინტერესო და სახალისო მეთოდსაც. ვიდრე რაიმეს გაკეთებას დაიწყებდეთ, დაფიქრდით, როგორი იქნება ამ რაღაცის შედეგი 100 წუთში, 1 საათში, 1 კვირაში, 1 თვეში, 1 წელში. ანუ მარტივად დაირჩიეთ დროის რომელიმე მონაკვეთი მომავლიდან და დაფიქრდით, როგორ შეცვლის ეს გადაწყვეტილება შენს მომავალს. რახან საუბარი სოციალურ ქსელზე დავიწყეთ, ისევ ამით გავაგრძელოთ. დაუშვათ შენ ყოველ დღე სოციალურ ქსელებში ხარჯავ საშუალოდ 2 საათს. რა გავლენა აქვს ამას 24 საათში? შენ დაკარგე დღის მე-12 ნაწილი. თუ ამას ძილის დროს პირობითად 8 საათს გამოვაკლებთ, მაშინ შენ დაკარგე დღის მე-8 ნაწილი. ახლა გავაფართოვოთ დრო და ვნახოთ რა მოხდება 20 წელში. თუ შენ 20 წლის განმავლობაში დღეში საშუალოდ 2 საათს დაკარგავ სოციალურ ქსელებზე, ეს ნიშნავს, რომ სოციალურ ქსელებს უსასყიდლოდ აჟუქე შენი ცხოვრების 14600 საათი. ანუ დაახლოებით 608 დღე და 8 საათი. ვიდრე 20 წელი გასულა და გინანიათ საკუთარი ცხოვრებიდან სრული წელიწადნახევრის წყალში ჩაყრა, ახლა დაუსვით საკუთარ თავს კითხვა. ხომ არ ჯობია, რომ უფრო მეტი ყურადღება მიაქციოთ, რაში იყენებთ თქვენს დროს? იქნებ ჯობია, რომ ეს 1 წელი გაატაროთ თქვენს საყვარელ ადამიანებთან ერთად. ან ეს დრო დაუთმოთ რაიმე უნარის განვითარებას, უცხოენის სწავლას, ან ნებისმიერ რამეს, რაც ნამდვილად ღირს თქვენს ძვირფას დროდ. მეოთხე რჩევა ძალიან მოკლე და მარტივი იქნება. ვიდრე გადაწყვეტილებას მიიღებდეთ, ყოველთვის შეაგროვეთ ინფორმაცია. შეიძლება ამაზე არ გიფიქრიათ, მაგრამ ტექნიკაზე ბევრად მნიშვნელოვანია ინფორმაცია. ბარბაროსას რომ არ ჰყოლოდა ძლიერი დაზვერვა, ის ვერ გაიგებდა მტრის ბანაკში არსებული უთანხმოების შესახებ. შესაბამისად ვერც გაბედავდა ღია ზღვაში პირისპირ ბრძოლას და დიდი ალბათობით დამარცხდებოდა. ინფორმაციის ძალა იმდენად დიდია, რომ თქვენ შეგიძლიათ გაიმარჯვოთ მაშინაც კი, როცა სასტიკ შეცდომას დაუშვებთ. დაუშვათ თამაშობთ ჭადრაკს და ზუსტად იცით, რომ ის სვლა, რომელზეც ფიქრობთ, საშინელი შეცდომაა. ამავე დროს ამ სვლას შეუძლია დიდი სარგებელიც მოგიტანოს, თუ კი შენი მოწინააღმდეგე ვერ შეამჩნევს შენს შეცდომას. მაგრამ შენ არ იცი შენი მოწინააღმდეგე შეამჩნევს თუ არა შენს შეცდომას, ამიტომ ირჩევ უსაფრთხო გზას და აკეთებ სულ სხვა სვლას. ახლა წარმოიდგინეთ, როგორ შეიცვლებოდა ყველაფერი, გარანტირებულად რომ იცოდეთ, რომ თქვენი მოწინააღმდეგე ვერაფერს ვერ შეამჩნევს. რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში თქვენ დიდი სიხარულით დაუშვებთ შეცდომას. პარადოქსულად ჭღერს, მაგრამ თუ იცით, რომ მოწინააღმდეგე ვერაფერს ვერ შეამჩნევს, ყველაზე დიდი შეცდომა ხდება საუკეთესო სვლა. ქურდმა რომ იცოდეს, რომ მოიპაროს და ამას ვერავინ ვერ გაიგებს, ის აუცილებლად იქურდებს. ეს ნაბიჯი თქვენ ინფორმაციამ გადაგადგმევინეთ, რადგან რაც მეტი ინფორმაცია გაქვთ, მით უფრო ნათელი ხდება არჩევანი. ამავე დროს ამ ყველაფერს აქვს ბნელი მხარეც. აკონტროლე ის ინფორმაცია, რაც მტერს აქვს და მოგება გარანტირებულია. ეს კარგად არის ახსნილი სუნ ძის ომის ხელოვნებაში და თუ ჯერ არ წაგიკითხავთ, გირჩევთ წაიკითხოთ. ვინაიდან ამ ვიდეოს პირველმა ნაწილმა დიდი გამოხმაურება ჰპოვა და მოკლე დროში მოხსნა ამ არხზე არსებული ნახვების ყველანაირი რეკორდი, გადავწყვიტე გადავიღო მესამე ნაწილიც. წინასწარ გეტყვით, მესამე ნაწილში აქცენტს გავაკეთებთ იმაზე, თუ როგორ უკავშირდება თქვენი სხეული თქვენს გადაწყვეტილებას. კერძოდ, რა ხდება თავის ტვინში, როდესაც თქვენ სტრატეგიების ჩამოყალიბებას ვცდილობთ და როგორ შეგიძლიათ განავითაროთ თავის ტვინის ის უბნები, რომლებიც პასუხს აგებენ გადაწყვეტილების მიღებაზე. ასევე, როგორ უნდა იკვებოთ ისე, რომ განავითაროთ სწრაფი აზროვნების უნარი, ლოგიკური კავშირების დანახვის უნარი
და რა ვიტამინები თუ მინერალები უნდა მიაწოდოს თქვენს ორგანიზმს მაქსიმალური ეფექტიანობისთვის. თუ გსურთ არ გამოგრჩეთ ამ არხზე დადებული ვიდეოები, გირჩევთ გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარისხილაკი. მეტი მომდევნო ვიდეომდე გემშვიდობებით.